საღამშედო მისა ძვირფასო ტელემაყურებლო, მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად გადაცემას სტუმრად ბესო ჩუბინიძესთან. რა თქმა უნდა, ტელეკომპანია ვარსკვლავებზე. სწორედ ამ ბოლო პერიოდში დამჩნდა ეს გემრიელი და კარგი და ღირსეული სტუმრების მოწევა და როგორ მიხარია, რომ ჩემ და საბედნიეროდ არ ილევა ჩემს გარშემო ასეთი ხალხი, ასეთი ადამიანები და განსაკუთრებულად ის მახარებს ხოლმე, რომ ეს ადამიანები ჩემი მეგობრები არიან და მე მათთან რაღაცა გადაკვეთის წერტილი კი არა, ბევრი გადაკვეთის წერტილი მაქვს. ადამიანი, რომელიც დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია და თქვენ მინდა წარმოგიდგინოთ, არ ვიცი რამდენი ხანია მეგობრობ და შეიძლება შევწდე 10 და 15 წელი, მაგრამ თავი ერთია, რომ თავისი ადამიანობიდან გამომდინარე ბევრჯერ დაუმსახურებია ჩვენი ყურადღება. თქვენაც ძალიან კარგად იცნობთ, ხელოვანი ქალბატონია, დიახ ბატონო, დღეს ქალბატონია ჩემი გაცემის სტუმარი და განსაკუთრებულად მინდა მოვეფერო და გამოვაცხადო და მოვიფიქრო ისეთი სიტყვები, რაც აქამდე არ მითქვამს მისთვის. Ну, ლამაზი მშვენიერი და ასე შემდეგ, ეს იმდენად ბანალურია მისთვის უკვე, რომ ყოველთვის ესმის. ხელოვანი ადამიანი, ქალბატონი, რომელიც აკეთებს კულტურას, ქალბატონი, რომელიც ზრდის შვილებს, არა მხოლოდ თავის ორს და თავისი ორის კიდე ორს, არამედ სხვის ბავშვებს. ზრდის არა მხოლოდ მორალურად და კულტურულად, არამედ ზრდის როგორც ადამიანები. ყველაზე დიდი ღირსება, რაც ამ ქალბატონს გაჩნია, ზუსტადაც ეს არის: გაზარდოს პროფესიონალი ადამიანები. Потому რომ იმადგან რამდენი გამოვა იმ საქმის პროფესიონალი, რასაც ისე მსახურება, პრინციპში ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ თავარი ადამიანებად გაიზარდა. მოკლედ, ყოველგვარი ბევრი აი ესე დატკეპნილი სიტყვების გარდა, მე მინდა პირდაპირ კადრში განახოთ ეს ადამიანი. ჩემი მეგობარი, თამუნა მელიქიშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და თამუნა გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? უკვე ხო მინდა რომ გავიქცე, იმიტომ რომ იმდენად გადაჭარბებულად მაქერო შემრცხვა, სად დავიმალო? არაფერი გადაჭარბებულად არ ვიქცე. ხა დავიმალო არ ვიქცე. მადლობა, კარგი. ესე იგი, იმდენ გაწამაციაში ხარ შენ, ჩემი არ იყოს ბოლო პერიოდში იმდენ რაღაც ღონისძებაზე მოგიწია, მიდი, გადი, გამოდი, რომ დასვენებას თუ ასწრებ, ეს მითხარი ხო? ვცდილობ, დავისწრებ. გამ თუ გამოგდის, რომ ვცდილობ. ხანდახან გამონდის, ხანდახან. სადისვენებ ხოლმე ყველაზე გემრიელად ერთი ეს მითხარი. სადვისვენებ და ჩემთვის ჩემ ოთახში რომ წამოწები წნარად თბილისში და თბილისში კი. ყველაზე კარგად ვისვენებ ანანურში, მაგრამ არა მაქვს ის ფუფუნება, რომ იქ გავიქცე და წავიდე. ანანური და კარგია. კი. მე მახსოვს, რომ ჩვენ შეპირებული ხარ. კი, ჩვენ ვარ შეპირებული ანანურში მწვანე. პანდემიის პერიოდი რომ იყო, ანანურში გაატარა, შენ მახსოვს, ხო? დიახ. და ამირობას ის მწვანე მაშინდელ შეპირებულს, აი ლეკასთან ერთად, იჟებით საჯაროდ საქვეყნოდ და ისო ძირფას ტელემოყურებლო ფაქტი სახეზე ვერსად ვერ გაექცევა. სიტყვას უკვე და ყველაზე მთავარი რა არის, იცით, ამ შემოთავაზებაში პანდემია მთავრდება. როგორ მინდა რომ თამამად თქვა ხოლმე ეს ის უკვე მოიხსნა პირბადე. ხო, დღეს მოპირბადები და იმედია, ხა ჩინეთს რო უყურებ ცოტა მეშინია, მაგრამ მაგათ წერან საუბრობდით, იმდენი ვირუსი მოდის, მერთმა ყველა კარგად აყვავს, მაგრამ აფერი არ მოკლავს, იმდენი არიან და ჩვენ ცოტანი ვართ და ცოტა უნდა გაუბრუნდეთ თავს. ისე როგორ ჩაიარა შენმა შემოქმედებით მომუშაობამ, აი ორი ცუდი წლის მანძილზე, რასაც ესე ერქვა. ძალიან ცუდად ბესო, იმიტომ რომ ჩვენ დაგეგმილი გვქონდა პანდემიამდე ანსამბლ ომისის 25 წლის იუბილეი. მოარწერო ადგინებინ არის ჩემი მეგობარი, თქო და არო პროფესიულად ეს ადამიანი არის ძალიან მაგარი ქორეოგრაფული საბავშვო ანსამბლ ომისის ხემძღვანელი. ეხა მისი შვილი რო იყოს აქ სადმე ახლო-მახლო, ხო? პატარა გოგონა. იქიდან თვალებს დამიბრიალ და ეკი არა მე ვარო, მე გამომაცხო. კარგი, მოდიში ჩაჭრესთვის. და რა შვებოდა ლომისი ამ პერიოდში? ანუ ლომისი ძალიან აქტიურად ემზადებოდა ანსამბლის 25 წლის იუბილესთვის, რომელიც დაგეგმილი იყო, დარბაზი უკვე აღებული ჰქონდა, ეს უნდა ჩატარებულიყო. ხო, მომესმა 25? 25. ეხლა უკვე წელს ვაკეთებთ 27 წლის იუბილეს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის ის წლები ნაყოფიერი მუშაობით არ გამოირჩეოდა ჩვენთვის, მაგრამ როგორც ჩვენ გვემატებოდა ასაკი, ანსამბლს მოემატა ასაკი, თუმცა რამოდენიმე დღის წინ ახლა ჩვენ კონცერტი მქონდა და ზაზა ალექსიძემ ესეთი წარდგენა გააკეთა. 25 წლის იუბილეო უნდა ქონოდაო, მაგრამ რადგან პანდემია იყო, მე იმ ორ წელიწადს არ უთლიო და ივნისში გეპატიჟებით 25 წლის იუბილეზე. არა, წლები რატო რა, რატო კაცო, რატო უნდა დაიკარგო წლები? ესე მე არ ვარ თანახმა. რეალურად 27 წლის იუბილეს აღნიშნავთ წელს, ანუ 18 ივნის.
გებატიჟები. საბოტარე ძრახდება მოხარებას პროკავშირების კულტურის სახლში. ეს ღონისძიება რომელიც პანდემიამდე ჰქონდა ჩვენ დაგეგმილი, ნუ როგორც ჩვენ შეგვიშალა ხელი, ასევე მსოფლიო გააჩერა პანდემიამ და მოგეხსენებათ რომ ყოველს გაუჭირდა მუშაობა, დაკეტილი იყო აბსოლუტურად ყველაფერი, ხო, არ არსებობს მართლა სფერო, სადაც არ იგრძნობოდა საშინელი, არ ვიცი, რა სიტუაცია, კრიზისი და ჯერ სულის შიმშილი, რაც ყველაზე მთავარია, ხო. აწყობილი ჰქონდა 16 ცეკვა, ორი განყოფილება. ეთელი ნამუშევარი ჩაგვეყარა წყალში. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა იმის შემდეგ აგერ მესამე წელი მიდის უკვე, ხო? რაღაცა გარკვეული რაოდენობა ბავშვებისა დაბრუნდა, გარკვეული რაოდენობა ბავშვების ვერ მობრუნდა. ანუ მოგვიწია ეხლა ის რომ ის ბავშვები გაიზარდნენ გასულ 3 წელი მომატა. ჩვენ აფხაზური ცეკვა გავაკეთეთ იმ პანდემიის პერიოდში და ვიკერავდით აფხაზურის ფორმებს ზუსტად იმ პერიოდში, როცა უკვე პანდემია დაიწყო. და აი ეხლა დაახლოებით ერთი თვის უკან მომიტანა მკერავმა ის ფორმები, იმიტომ რომ დაჭრილი დარჩა ეს ფორმები, ეხლა დავასრულეთ, მაგრამ ის ბავშვები, ვისაც იყო ზომები აღებული, ვისაც ჩემზე დიდები არიან უკვე, ანუ ეს ფორმები ეხლა დაგვრჩა ეს. სასაცილოა სატირალი რომ არიყოსო, იმიტომ რომ გენი შრომა გაქუცებ ჩადებულ და ბრახტა რაღაცა გღამურის გამო უცებ აი ეს მთელი ეს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის არ იქნება, რაც 3 წლის უკან უნდა ყოფილიყო, მაინც არ ვეცემი ეს რაღაცა მაგრამ ხო ვცდილობ რომ მაყურებლის წინაშე წარსდგეთ, ну რაღაცა ზღაპრულად თუ არა ცოტათი მაინც რო ვთქვათ ჩვენი საქმე. იგავარაკულად მაინც ხო ზღაპრულად. ცოტათი მაინც რო ვთქვათ ჩვენი სათქმელი და დაახლოებით 12-13 ცეკვა ალბათ გვექნება ამ ზად 18 ივნისისთვის გვეყოლება ბენდი რომელიც ჩასატეხნომრება და ну გადაცმა. აა ანუ აქ მთელი კომპლექსური ღონისძიება დაგეგმილი და არა მაინცამაინც მაგალითად მარტო რაღაცა ის. არა მარტო ჩვენ მაგრამ რამოდენიმე ნომერი ქორეოგრაფიული კოლექტივებიდან რაც შეეხება არა ხო აი მაინტერესებს ანუ კოლეგები დაახლოებით 12-13 ცეკვა ფიქრობ რომ უნდა შევძლო და მოვასწრო. ნაწილი უკვე გაკეთებული გვაქვს 1-2-3 ცეკვა დაგვრჩა ახსადგენი. უბრალოდ პრობლემა არის ის რომ აბსოლუტურად ახალი ბავშვები არიან. ხო, ნუ რა თქმა უნდა, შესაძლოა. და ძალიან ბევრი შრომა არ არის ჩვენთვის უკვე შაბათი კვირა და რაღაცა ზედმეტი. შენ აქედანაც სტუდიაში გარბი ხარ და მადლობა მინდა გადაგიხადო რომ მოიცადე და ესე რაღაცნაირად შევძელით დღეს. ძვირფას ტელემოყურებო, მე რა მინდა იცით გითხრათ, აი როცა ეს გადაცემა იწერება, ხო? რამდენიმე დღის კი არ და სულაც 2-2 დღის ან დღენახევრის ჩამოსულები ვართ იქიდან, სადაც ვიყავით, ანუ ჩვენი საერთო მეგობრის ღონისძიებაზე ვიყავით. ქალაქ ზუგდიდში რომებულია ცისკარის და აქედან კიდევ ერთხელ გვინდა მიულოცოთ ცისკარს 20 წლის იუბილე. რატომ თქვი ახლა ეს ყველაფერი? ქართული ქორეოგრაფია ზოგადად ქართული ხელოვნების და კულტურის ძალიან მსუყე ფენომენია. მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დიდ დატვირთვას იღებთ თქვენ თავზე. მე თავიდან დავიწყებ, საუბრობდი ბავშვებთან ურთიერთობა. ეს იმდენად მსუყე თემა, იმიტომ რომ შენ ფაქტიურად გიწევს შობლის როლის შეთავსება, გიწევს მასწავლებლის როლის მორგება, არა რეპეტიტორი ქოროგ, არა, გიწევს ბევრი რამ ისწავლება, თორემ მარტო ის კი არა ხაზი როგორ უნდა გაასწორონ და ფეხი რა სიმაღლეზე უნდა აწიონ. შენ ხო სხვა ტელმოყურებს მაიცის ჩვენ გაცემის ბოლოში მიმული იქნება ის ლინკი და ნახავთ ლომისი როგორ მუშაობდა, ჩვენ რამდენიმე სიუჟეტს მივაბავთ, აქ ორ სიუჟეტს მივაბავთ და ნახავთ. ანუ ის თქვა მინდა იცი, როდის ასწრებ დასვენებას ან კაი ეს ორი პანდემიური წელი მოაშორე, რომ რითი ინტუირთებით განტვირთვის წლები როგორ გაქვთ, რანაირად ისვენებთ, აი ესეთი გასვლები თუ რაღაცა განსაკუთრებულ, თუ იქნებ ჯგუფურად გადიხართ ლომისი თქვა სადღაც საზღვარგარეთ, აი ეს მაინტერესებს და მე უნდა მოვაბო ამას რაღაცა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, გასვლითი კონცერტები გვაქვს ძალიან ბევრი საქართველოსშიც, ასევე საზღვრის გარეთაც, არაერთი ფესტივალების ლაურიატები და პირველი მეორე ადგილობელები ვართ. უბრალოდ ამის ჩამოთვლას არ დავიწყებ და ამაზე მაშინ გადაცემა უნდა გიმასავხანთ და გავაშეროთ. ამაზე დროს არ დავკარგავ და აი რაც შეეხება იმ თემას, რასაც ახლა შენ შეეხებესო, ურთიერთობა ჩემი და ბავშვების. ხო, ეგ მნიშვნელოვანი. ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი კი არა, უმნიშვნელოვანი ჩემთვის არის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ მარტო ცეკვა არა, ჯერ უნდა გაზარდო ერთეულ ადამიანებად, შეიძლება ახლა მაყურებელს მოეჩვენოს რაღაცა ბანალურ ფრაზებად. არა, არავით არ ბანალურია. რაღაცა ისე უბრალოდ შელამაზებული სიტყვების რახარუხი. შენ სხვა მაყურებელი ყავს თან უნდა რომაც იცი ზუსტად ამ სიტყვის ნიშნები. ჩემთვის ეს არის ყველაზე მთავარი, მათთან ურთიერთობა. ჯერ უნდა იყვნენ ძალიან კარგი ადამიანები, ჯერ უნდა გავზარდოთ ისინი ქართველ კაცებად.
cale, patrolul mațitis, dedis pativis tema, mamis pativis tema, uprosis pativis tema, romul mațitis rari samșoblo, rari sakartuelo, rari cali mis horebaši, da, se ve calmat sunda ico de sroras, nici n-aus mama cati mis horebaši. O, ai, raca, e da, ole, cola pego, sam hriviruari, ko se sola pego, da, mă. Sile, Vladimir, mehșirat mițev schol, mehazog, ce ce-mi tauze cuicinirop. Coi s-a zis că e o zi, dar mi-a nebada, când e tot mi-a rupt, da, chiar zi, mi-a zis că e argamul, uite, mă cecoam, m-am dat profesional, iar cecoam, dar mi-a nebada, chiar cum a fost, sau i-a dat. Deci, din nebada, raris, de dar raris, mama raris. Poate mi se macali, da, ca si se mai întâi, da, pase, ba, e super, s-a tăiat. Dar ce e, ba, e gasul. Ho, ai gasul, ce e mai interesant, dar. Eshol, tu s-ar ști ce am tu s-a atas ger, ori atas ger, ad milion ger. Pasuhis gheblobis ksnoba, mocarbeguli, ratkma unda da ratom, tmis gheri ar unda chamovardes artserts. Ise unda tsaiqano da ise unda daabruno sakutar mshobleptan da me mogiqobi zalyan isti atara magalits. Aba mitkhare? Dghemde damtsinian chemi shvilebi amas tandakavshiri. Ore ulamazesi kalbaton iqos zirfas tele maqurebl, aitsit rogori gogoebi, ai magari kargi kartel nu sidzeebze agar ulaparakop ekha sidzeebi titon sheevkos me. Ki, sidzeebits da shvilebits, anu chartulebi vart qvelani, gvaqs ramodenime filiali chartulebi vart qvelani am sakmeshi da aris chemi marjvena kheli, erti marchena kheli meore, erti sidze meore sidze. Pirveli sidze saertot zeagmatebuli moceqavia. Ahlat Sulaberidzis Sambrustavis solisti, akedam vetqe zalyan khvamagla ro sauketeso sidze khar, sauketeso shvili khar, miqvar khar geperebi kapaseba, chven ar gvak ais urtiertoba sidze sidze des ara, ara, ara. Minda ro qola dedas usurvo eseti sidze khla, zan ise gamomdis kho itse khar sidze. Sidze sheipere, khla shemogevle. Da, ara naklep kargi. Khola gekhmarebi, ra tkma unda, ga me vitsnop orives zalyan kargad da kidev ertu. Ubralt meore jeresi aktivurad ar aris chartuli Mariamis Da, și în sus, electiva, dar nici sulor sula, dar da, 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 Хода гехмаребеда гиндан горбит 15 საზვარერთის ტურნეებში ეს უკვე ეს მინდოდა რომ ეს რა უნდა და ეს ახლა რა ისტორიაც უნდა მოყერაზეც ჩემი შვილები ძალიან ხშირად დაწინიან არ ეხებოდა საზვარგარეთის გასტროლს ვიყავით საქართველოს მასშტაბით თუ არ ვწდები სიღნახში იყო ფესტივალი უკან რომ ვრუნდებოდით აი ჩემ მოჭარბებულ პასუხის მგებლობას ეხება ეს რაც უნდა მოუყვე იცი რომ ანსამბლში მყავს მე პატარებთან ერთად დიდები ანსამბლის მყავს სადაც în perioada ce uprosi asaki se coada cu talbat odată atitnis, dar bici abia odată cuti odată exi odată schiuditnis asaki se bavșe. Ați bine, aha bavșe. Ei, nu, ce am trist romani, ce am de bavșe, bine, dar ce an arăți, da, mere tu zălian ar dăvam zime gădat semas, mă uchi bine, îmi istoria se mere rogur gădam arcine să am. Ha, răz că dăm zi șenzi, ez gădat sema de xen tuar mutavi abo. Da, ez cafeti dan da. Mere, da, mă dăm istoria, anu. Mă max mocarbe bulat izgrozno, ba iam atareb tanro. Tundat, aba gzaze rogor unda gadavitnen, tu daușat zhoaze vart sadgat, ez didi biche bit gebian zhalși aketeben eset jaču. Da nu, a gamuri cxulia ro am jaču esi iket, vigat sa gavides, imi dori bavșe bieset ganan didi biche. Nu, curvaze davdi var maz, curva vici, ragat sa gamuri cxulia. Ami si iket ver gahual.
nu ești băușe bine, ce mi-ți alinse, ti ti dam chmare zala. Mă udivar, ca hei, uprosia sa, ești pice, zema cu saubari, da, nu gaucher dit sadrat, nu băușe, smo undat, nu ragața, sota garit, ningamovi, din ragața, bune, brevi, mod. Hei, dar roiești ce mi-i dibice, bi gzaze gadadian. Da, mi-i uhebi kivili, sadrat, nu treci da bučkepta na vart, ca ce rebul, da, mi-i uhebi da, cam zarebul vize hiro, sad mi-i dihard băușe, odstaie cu se uzda șudit, li se uzda băușe, sad mi-i dihard. Fica mea urneba, deda, tane pe bau șeps tavis, tu ai ce unda, sad mi-o, ai imdena, iș ce mtuis, isad mi-o hada, isi nihne ce mtuis bau șebi. Andros, es, bicebi, mem patronob de nachet, să trem de patronobe. Ogi kit ha, ar fi trebuit să am un amas, dogone, mi-e tot ce. Ara, trem de, ai iz ripianic acebi. Trem de var mem at twist, temo, keșo, vaco, arheologio, melca de arti, hola, nu zom od mi-o arhat. Trem de, ai iz ripianic acebi, romodian, tam un amas. Moclet, șeileba marfa era Mihila. Perzul turneș, dar de ba ce am ținut prezentația, Zagiu Ardenis, dar ansambli Lomisi, Tamuna, Rad, cum am dat, Tavisi, Rahatitile, Bitim Hela, Kokobici, Fihuen, Mirdivat, Kutais aeroporti, dar Saberzen și Atenși, și să am să ce am ținut prezentații în perioci, Ulamazesi show dat ges, nu cartele bi emigrante, bi ai ce mi Misi da mochi de bulebat, uiți, emigrante, mi-am arătat ce mi-am dat mochi de bulebat, mă voi pere, ce au ehutet, ce au utare, ce au remli, ce au arvici, ce au ikra, mă voi la peri, ce au ikrari, nu ai am ușile, albatra, da, udidesi, siharul iaciuca, tamunam, i caur cartelips, rad ca unda, mona trebuie cartelips, omulat, is emoția, stunda ce ha gauca, ne rebele, ce mi-ți ignida, mi-ires paralelul regim și mereu e surpriză, zic, amiche, te s-ar fi sode atenși, ce am omit la sa cartelul, dar specialul diplomi, specialul țiteli, uamaze si și în disperiu proces mai sunt, omulat, la Giordani, sa cartelul, si sa țeire, gaier tenebuli, sa cartelul, luca, da, nu mă cletra, rirato, da, uite, ha. Ეს calbatorul unde a genahat, Kutaisis aeroporti din Dacebuli, Atenis aeroporti din Tarebuli, ASA-ul din Dacebuli, Abba Romelime, Abba Romelime, Takale Buliko, Ikimashira. Da, și se inițe în orice le bodre, inda ghitrat roho. Убралот ყოფილი მეგობრები კი არ არიან და ყოფილი ლომისელები. Ერთმანეთის მეჯვარეები, ჩემი ორივე შვილიშვილის ნათლიები ლომისელები არიან. ჩემი შვილები არაერთი ლომისელი. Ну, იმაში გადაიზარდა, ასე ვთქვა, ოჯახურ. ნამდვილად და ეს ჩვენი ნებისმიერი დაბადების დღე, ნებისმიერი შეხვედრა ოჯახებში არის ძველი ლომისელების შეკრება. Ეს კიდე დამატებითი პლუსი. Ești cine da motivii pliuse, ho da. Ori ulamazesi ojachi sheik na lomisi. Chemi tak o da gio da megi da gio, a ke dan moge perebit da. Ai tunda ca madrirs. Rogor argis, cat rogor argis da mech corte ze gama senda. Mes chas shoris garu tehnicul rimizes kera. Ragat realul rimizes gama. Mer da vesari chemi sa orga da mes misi. Mishvili sa corte ma Maria mis corte. Noi zali ar mi corte ki der tchelge obne vita. Im den curios gua ke medam Maria mis ke gada tan lierte rovi xai ne tcholme arts majera arts me magram. Rato da vits kes urtier tobe biak tim donezia guanili. Masa ole bel ma axas deli masa ole ara es adgat zvari rat cum am dar se uzo gora dar se uzo dremde tamu na masi tela para keba im chela khal khiam miskni sani ho am is cheli zate uite la ai spati vis cema rogor da im sa khure she nam bavshe ai raga kes metodi rogor აკეთებს არაფერი, აი თვითონ ხდება ყველაფერი. შინაგანად ხარ ეგეთი და მარტო ეგ არის? არა, მე რო დავიწყო ეხლა რო რაღაცა განსაკუთრებული ვარ, არაფერი არა ვარ, ჩვეულებრივი ერთი მოკვდავი ადამიანი ვარ, ძალიან თავდაბალი. არ ვიცი, ეს ხდება ყველაფერი. სიგარეთ ეწევი? არა, ძალიან კარგი. არც არასოდეს მომიწევია. და სასმელთან დაკავშირებით გზაში ვისაუბრეთ. აი როგორ უნდა იყოთ მუდმივად ასე ჩვენიერ ფორმაში, როგორც თამუნა დღესაც კი ხო?
Ar moțiu, ar da fiot. Planiș mani, rau, 8 milioane s-a zgomotat. Bohmarcea, bohmarcea. Cauzem tavari la țari. E gabere, psruț, a vihat și starmate bakșu. Mi-a luat cu halal gazdar, bodi suh, disi arga, igot, met cargi beberi. Ca o zdat hutmet li sari, da geobuna, tehe cargi beberi. Ca o zdat hutmet ca geanda, moga o akhi. Ubralot, roța, schuisit armate bakșu. Roța, schuisit armate biti bohmebi. Roța, schuisit sikete arga harepsta. Холод, ме. И шени богма шенк чам сисев. Сигаретзе метадац дагабарებს, дагабарებს. Алкоголзе метадац дагабарებს და 27 წელი არის მიზეზი მაგისა, რასაც ახლა შენამბობ, აი, გაძლება ცუდი სიტყვა, რომ ხო, რა თქმა უნდა, 27 წელი ხალხაც მე ასამბლეები მინახავს, 3 წელიწადში და 2 წელიწადში დაშლილა, ახლა ჩვენ ვიცნობთ მსგავსი ბევრს ამ საქმიდან და 27 წელი წლები ამბობენ, ეს ერთ-ერთი საშუალებაა იმისა, რომ შეინარჩუნო და წლები დააგროვო, აი, რასაც შენამბობ. არ ვიცი ახლა რას შეიძლება დავაბრალო, ამის ესეთი კონკრეტული რეცეპტი არ მაქვს, მაგრამ ასე ინტერესებს და უფრო არის პირველ რიგში არის ძალიან დიდი სიყვარული შენი საქმის. ხო, ნუ მაგის გარეშე როცა აი სიყვარული ხო არის რომ აი ზოგადად გამოძრავებს და ყველაფერს გაკეთებინებს, ხო? ძალიან ბევრ სისულელესაც გაკეთებს. ბატონო, კი, მართალი ხარ. როცა გიყვარს ყველაფერს აკეთებ. Mi magali tot zilele beuri meu bune ba da, cei nu visau bret răvăt am câine ultim mazet zgzășin rău dar mi dai la sajarot. Răzala gat gierat om care au șeni puli tam pormes. Ii citrom tu e xaragat tra bachi arciamet pleba. Ara partis constatația mo care riski at col tra bachi. Lo mi se așa cu tari gardi robian tu gira me cu cir de bas cena ze ne bis meri ca să ți meri da să xuri pari. Mot se cuave bis costum me bi maxum xe dolo bashi ne bis meri se guarat cu nans am șeris me maxum ce mi se cu tari costum. Убралот, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვიცი ძალიან ბევრი ქორეოგრაფი, აქედან ყველას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, რომელიც ძალიან დიდი სიყვარულით აკეთებს საქმეს და ფორმებიც აქვს თავისი საკუთარი რაზია ლაპარაკი, მე არა ვარ ერთადერთი და გამორჩეული ამ მხრივ, არა, ამას არ ვამბობ. Убралот, ბევრმა შეიძლება თქვას და ბევრი მეუბნება, რომ რა ძალა გადიღე ხარ, რატო კერავ? დი, ნახავ და გაქვს შენი ბაზა, გარდირო. Როცა შემიძლია რომ ისთანხა ჩემ პირაც მოვახმარო დაუშვათ, ხო? ეს ერთი რაღაცა ძალიან პატარა მაგალითი. მე ის ურთიერთობები ახლა რაც წეღან შენ თქვი და გადაცემის დასაწყისში ვთქვი რომ აი არ მინდა თქო ჩემი და ბავშვების ურთიერთობა. როგორ შეიძლება რომ ეს ბავშვები არ გიყვარდეს? არანორმალურად მიყვარს ეხლანდელი თაობაც რომელიც ახლა მყავს, მაგრამ აი ძველი თაობა, იმიტომ რომ ის ისტორია რაც ახლა უნდა მე გავიხსენო. ძელთაობას ეხება. იცი რომ 11 წლის უკან მე мама და მეუღლე ერთდროულად გარდამეცვალა და ეს იყო ჩემ ცხოვრებაში იცი როგორი მომენტი, რომ გქონია რომ ყველაფერი დამთავრდა, დასრულდა, ნუ რომელ ცეკვაზეა, რომელ ანსამბლზეა ლაპარაკი, გამორიცხულია, დამთავრდა ყველაფერი. Მე იმ პერიოდში ვიყავი რაღაცა წამლების ზემოქმედების ქვეშ, მე მეგობრები მყავს ცოლქმარი, რომლებიც ექიმები არიან და ნუ არ ვიცი რა წამლებს მასმევდნენ დღემდე არ ვიცი, მაგრამ მახსოვს რომ ვიყავი გათიშული იმ პერიოდში, ბევრი რაღაცა არ მახსოვს. Და ამ ყველაფრის შემდეგ მე უკვე ვიცოდი რომ მე ვეღარ გავაგრძელებდი მუშაობას. დღეს რომ ლომისი არსებობს, დღეს რომ მე ისევ მყარად დავდექი ფეხზე, ნუ მყარად ცოტა ისეთი ნათქვამია. უბრალოდ რო ცოცხალი ვარ, უბრალოდ რო ვაგრძელებ მუშაობას. ვისი დამსახურება? ეს არის ლომისელების დამსახურება. ბავშვები რომლებიც საწოლთან ისხდნენ, ან სკამები რო აღარ ყოფნიდნენ, იატაკზე ისხდნენ ბავშვები და მე აი ესე მექაჩებოდნენ ლოგინიდან. მას ამდენი ხანი გზრდიდი ახლა როგორ უნდა მიგვატოვო და ამ ბავშვებმა მოხდეს ძალა, რისთვისაც კიდევ ერთხელ ვუხდი მადლობას. მე მოგიყევი შენ ის ისტორია, რომ აი ამ გაწამაციაში, ამ ნერვიულობაში ჩვენ დაგვავიწყდა კახას გასვენების დღეს, რომ ხორბალი გვეყიდა. თურმე ეს ხორბალი უნდა დამზადდეს და მოიხარშოს სახლში, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი ის სუფრა, რომელიც მე ძალიან არ მიყვარს. ხო, ეს ყველაფერი. ხო, ნუ და აი ჩემი დიდი ბიჭები სამზარეულოში ისხდნენ ღამე და თვითონ არჩევდნენ მას, თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერი მოესწრება. იმიტომ რომ ეს ყველაფერი სუფრა რესტორანში იყო გამზადებული და უბრალოდ თურმე ესეთი წესია, მე არ ვიცოდი სახლში უნდა მოხარშულიყო ეს და ძალიან გვიან ღამე გაგვახსენდა და უბრალოდ გამორიცხულია რომ ეს და ამით ის თმა გინდა რომ შენ მადლობელი ხარ იმ ადამიანების, ვისაც ეს ბავშვები რომ არ ყოფილიყვნენ, მე გამორიცხულია რომ მე მუშაობა გამეგრძელებინა, იმიტომ რომ მათ მაიძულეს, მე მახსოვს
პირველი რეპეტიცია, როდესაც ვიდეგი რეპეტიციაზე, პატარა მოსამზადებელ ჯგუფს ოსურის ხელს ვაჩვენებდი და პირველად რო ავწიე ხელი, ჩამომივიდა ცრემლები და უბრალოდ არც გავჩერდი, შევბრუნდი, მოვიმშრალე ცრემლები და გავაგრძელე. ეს არის ძველი მომისელების დამსახურება, რისთვისაც კიდევ ერთხელ ვუხდი მათ მადლობას და აქედან საჯაროდ ვეუბნები, რომ უზომოდ მიყარხართ ძველი ლომისელებით და ახალი თავი. აი ამდენ მადლობას იხდის ეს ადამიანი და მე ძალიან იშვიათად მომისმენია ხოლმე, იმიტომ რომ ვიცი ქორეოგრაფების დამოკიდებულება ბავშვებთან მინახავს კულისებშიც ისე და ასედაც მშობლებზე რა სიტყვე. Მშობლები მყავს არაჩვეულებრივი, კი. იმიტომ რომ მშობლებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მნიშვნელობა. თუ მშობელმა არ შეგიწყო ხელი, ნამდვილად ვერაფერს ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ მშობელია ის, ვინც ბავშვი უნდა მოიყვანოს შენამდე. ის ბავშვი უნდა მოიყვანოს შენამდე. მე მოყვები ეს პატარა მაგალითი. როდესაც მივდივართ გასტროლზე, ყოველთვის პირობითად ვამბობ, ყოველას ხო ვერ მოყვება მშობელი, ხო? და უშუალოდ ოთახში არის 3 ან 4 საწოლი სასტუმროში. ვანაწილებთ ბავშვებს ისე, რომ ერთ მშობელს მის შვილთან ერთად აბარია ორი სხვა კიდე. და ქობულეთში ციცინათელაში მე ნუცას მოვიკითხავ აქედან. ნუცა იმდენად დასდევდა სხვის შვილებს, რომ თავისი დაეკარგა. უიმე. თავისი დაეკარგა და ეს ბავშვი ეძებდა საკუთარ დედას. გვაქვს ეს ტრადიცია ძველი ლომისელებიდან დაწყებული და ახალი ლომისელებიც ჩაცმაში ეხმარებიან, ზოგჯერ არის რომ ყოველს ვერ მოყვება ხო მშობელი, თუნდაც კონცერტზე, არა მარტო გასტროლზე. ეს არის ერთი დიდი ოჯახი, სადაც ტკივილიც ერთი გვაქვს, სიხარულიც ერთი გვაქვს, მწუხარებაც ერთი გვაქვს და ყველაფერი გვაქვს საერთოდ. აი მწუხარებაზე გამახსენდე, ხა შეიძლება არ ვიცი მე რამდენად სწორად გავმივა, მაგრამ მინდა რომ გავიხსენო ერთ ესეთი ფაქტი, იმიტომ რომ ნათქვამი აქ შენ მარის აქ მე მგონი ნათქვამი, თუ შენ აღარ მახსოვს ზუსტად, შენ კახას შენ მეუღლის გარდაცვალების შემდეგ ქონდა ისიც რომ ფორმას არ ჩაიცმევდი და ფორმას გულისმოფ საქმე არ მიცეკვი არის, არ ვიცეკვებ, ხო არ ვიცეკვებდი, მაგრამ შენ ისეთ ხო ნუ ეგარიცვა, მაგრამ შენ ისეთ ადგილზე დაარღვიე ეს მткиცებ ისეთ ადამიანის, ეს იყო მისი შვილის მარიამის ქორწილში დარღვეული პირობა, რომელიც რა თქმა უნდა დარღვეული მარიამს რო სულ მეხვეწებოდნენ, რომ ძალიან მაკომპლექსებდა, არ ვიცი ახლა რამდენად ძალიან რისკმა მინდა, იცი ეს იყო მე უყურე იმ კადრეთ, მე ფიზიკურად ვერ ვიყავი მაგ ქორწილში და კიდებოდის გიხდი, იმიტომ რომ იცი სადაც ვიყავი და დაემთხვა უბრალოდ ეს მონიზებები ერთმა ნათლობაში არაფერი დამინიშნოთ, წინასწარ კეთხით ამნათ და მოკლედ მე ამ კადრებს უყურებდი, მოვიძიებ მე ამ კადრებს და ნაყურებელს უნდა ვაყურებინო, რამხელა ემოცია იყო, როცა დედა თავის შვილის ქორწილში ცეკვავს და პირობას არღვევს, რა პირობაც მისა, მაგრამ შვილს მარიამს შევპირდი, რომ ის ქორწილში ვიცეკვებდი. ხო, ის სახე ქონდა, რაც უნდა ქონდეს როგორც წესი თავის ბედნიერების დღეს. მართალია, ყველა ტიროდა იმ ქორწილში, აი ამ პატარა სცენის გამო, მაგრამ ძალიან წუხდნენ ჩემი შვილები, ძალიან წუხდნენ ჩემი შვილები ამაზე, რომ არ ვიცი რატო, უბრალოდ აი შინაგანად ვერ არ გამომდიოდა და სულ მეუბნებოდნენ, რომ არა, არა, აი მოდი, კარგი, ეხლა ისედაც დიდად აქტიური არასოდეს არ ვიყავი მე და დიდად არ გამოვირჩეოდი ეხლა ცეკვა თამაშით რესტორნებში, მაგრამ ну ეს რაღაცა ისეთი ის იყო, რომ უბრალოდ ვეღარ შევდელი. საკუთარმა შვილმა ესეთი კარგი ის გაგიკეთა. სხვა შეიძლება ამაიტეს ხა რაღაც ნახაცხედავ, ეს ნახატი არ მითხრა, რომ ეხა ჩემი უსაყვეთი შვილი შვილი ყავს ხალხო, აი თაია, აი როგორი ანგე მისი პირველი ინტერვიუ მეავიღე, ტიტინა ბავშვი, პიჩოულები, ტიტინა ბავშვი. ჩაულებრად ინტერვიუ მომცა და ეს არ მითხრა, რომ ეს იმის ნახატული რა არის? ეს ნახატი რა არის ახლა? ჩვენ რო ჩამოვედით ზუგდიდიდან მღონის ძე. შეიძლება მოყურებს ვანახოთ ან მათხოვე? თან ამიხსენი რა ხდება? ანუ თაია გუშინ მიდიოდა სტუმრად და დახატული ქონდა თამილა ბებო, ანუ ვისთანაც მიდიოდა. და მაჩვენებს ახლა რომ სად მიდის, რასაკეთებს და მეუბნება ტატუტა, ნუ თაია მეძახის ტატუტა. შენ გძახის ტატუტას. ტატუტა, ეს ხარ შენ, გრძელი კაბები რო გიყვარს, ეს არის ბესო, ეს მე ვარ და აქ ჩვენ კვერცხები გვაქვს, აღდგომის კვერცხები. არა მაგა. ანუ ეს არის შენ საჩუქარი. არ ვიცი რამდენად გავართ ახლა. ხო, მე ხო ფიქრობ ნარინჯისფერი რა მაქსიმუმ. ეს არის თაია. ვაიმე, თაია, აი ხო ხომ იყურებ და თუ მიყურებ, ხო დიდი მადლობა აი ამ საჩუქრისთვის და მე აი ამ პატარა მუზეუმში, სადაც ჩენი დედიკო, ხო დედიკო კი არა, ბები ამბოსული, ამ საჩუქარს დავკიდებ, აი აქ ამაზად შევინახავ და შენ რო დიდი გოგო გაიზრდები, მე მითხარი, აბა სად არის ჩემი ნაჩუქარი ნახატი თქო და თუ არ გაჩვენო მე შენ ეს ნახატი, რაც გინდა ის მიგი. ძალიან დიდი მადლობა შენ პატარა ანგელოს აი ამ ნახატისთვის. ეს რა არის? რადგან საჩუქარზე გადავედით, ეს არის. მე ვიცი რომ შენ ძალიან გიყვარს ლომისი და
Natkwami. Mi-ara s-o desarmit se cuiau ambops, ertert mogone, bași, sadat cartul coreografia ze sau brops, magram. Mahsov, stalian, argat se guavda ce mi mami dao. Hvela ojahșil, hinis troso, hvela se guavda dam hero dao. Mi-uhedau dimisa, mi-ar varmo se guavda ce mi se guara visus sau lebiao. Mi-hvelgan, sadat cartul se guavda scavigeb, melodia scavigebdio, hvelgan vrog avdio. Da, esi, ovo, itirogor, ședare, basada, arice, ha tu gavih se dam, zusta, danu, am. Ambos este tragatas. Cartul este ceguis, nebismieri ileti, da mozraoba, aris asuhi. Cartul este ceguis, music iscan, ca gzaunili, ca moțana adamian. Da, magari sari, ce pot face? Da, voi am tot fenomen. Romel, mat cartul este ceguis, uzodam, tu zustat gavih se nebehla. Cartul este eris, ucodave bis piroba. Te-ai luat mumțul să sit. Anu, ai camurit solia, cartul este guarona, ho, da, gavit, sunt eshoriu, erisu, cu da, eba, ho. Ho, nu, Marta, e tu. Sunt larari, sau ucile beli, pe soro, cu da, doi, jabu, am bobda. Raz grznobim, sunt asim, dar ne bismeri muzica gamohata, sunt. Zogil, his, zogim, suhare, ma zognob, rasat, sunt zognob, ne bismeri cartuli, ai am tundat, sau ucile, am din tormete, ile, tișe, sule, bizdros, ați cartul, ce cos. Ac, salia, de dimă, nu, am tormete, mi-am cu simbolul, sa ciucrebi, sa inici, da, imi ceres muzeum și, da, ideu, sa inici, ciucare, bine, scemo, tamuna. Da, madlu, am să ciucre și să faci ori să n-am gata ce mi da să scului scența o altă hobbit hai ara mi se zda gita hobbit hai romale garbis mi-a scris ro da rogor m-a ptkhileb da icit tavida ti razu visaubrot rogor nu visaubrot hai ho da ai pes o meugneba ro ara ubralo damzebi da ai rogor ce khla gzashi mankanashi vsaubrob rito ro mivdiot tqvili ra tqchi kho kho da Armul din armă, dar azeul unde a găsit saubra, magram este răgază ricin ricin. Dar am deni să Muchtaro Mars turismi copila ce nu credem sunt prioritate, dar scoara peri copila turme prioritate cultura ta esar da o paset cu nazi. Dintr o raguac bodici da sablota o scoastan garda ertiramis. Asta ți cuie cartul cecoa, cartul simger. Am ismeti satra bahora guac mit hartava. Ce e bune bada ragațe, maraba, bada nacle bune bag, ce e depsa zda, ce e canada depsa zise, ce e dar ce zda, vialu basta o ce e. Ce e raton vardgir se ulebici, tocola ze magarieri, imitom rog guac cecoa. Da guac muzica da simger e iseti, romelic, arceter sa Irlandie lepsa ski ara, ti seti mebrzoli simger e vida cecoa bi. Tu da google ta nahet sa da zginat. Arac, ai mebrzoli eria, da im to am bupho, a še dare pte Irlandie lepsa ski aptova ne bule bi eria, da ga gije bule bi, čo eni cecoit. Da, mehalul este situat, șaulul este bivinic, unde da joci cine taraca, șaulul este simășit, se pot zrobi obișnuit, cartul este cu elemente begate, ali da, țalia de istorie, cartul este cu arșec, unila, arce, recle, zdros, da, arce, da, uite, da, arce, kide, ugan, da. Ce ni erisioni, ansambli, uprotidia, vitri America. Ho, asta e, ai scoatul ara perieri, ar arse, bob, da, tipe, bi ar arse, bob, ne sunt, da, roța, ce ni, da, sulha, saba, sima, se agarui, tri, roța, bi frustra, o să o să te zog, zog, te psa, dihune, da, amit, risc, mami, da. Aici era minte, rog, agizie, am tot ce în zustat, uite, ro, am... Polbul, am de înțeles, am să cumesem să hurui, o să dau și dițe li achete. Da, hutiți li dan var scena se. Tava de personalul, te șenchi de dramuț, se coave harda, vin harda, să ai de mod de har. Ara, dar mașina o să dau și dițe li, iar gazile, de schuis baușeptan. Da, schuis baușeptan, iar gandom, din tava e baușeptan. E ce am complimentat mie, am odia se od catra. Am tot ghisul pro gagrzelo, igive patosit, igive energiit, cartul îți cu ismul să xure, bătăși să cartul culturii să xure. Șenek ce gizliam, me, eșe mizliam, vigatas,
Simgera Shaudzlia. Cunda, Helovan Hals, Aramarto, coreograf, Talion, Cirdeba, Shenista, Nadamia, Nebi. Tunda, Simito, Hrvatska, Mirtima, Dloba, Mainski, Da, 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 Gamdulat gamu. Albat gamu gudis. Talien sa surveli ikne, baro erti ori besok ide arsebovdes, romelic ubralod mkholod madlobas mainset qvis khelovan adamianebs. Akhseneshen pandemiis periodi da me vitsi ro talien beurma kargma koreografma daaneba mushaobas tavi. Talien beurma kargma motsekvave miatova tsekva da ai talien umnishnelo da mistvis sheuperebel sakmes aketebs ik, imitoro mat qavt ojakhebi ukan. Me uplis qalobit koreografiis garda აქვს რაღაცა ჩემი პატარა ბიზნესები შემეძლო უბრალოდ რომ მე არსებ გაძელის ცუდი სიტყვა მაგრამ გაძელი ვიარსებეთ რასაც ქვია მაგრამ არის კატეგორია ადამიანებისა რომელიც დამოკიდებული იყო ამაზე ოჯახები ცოლკმარი მუშაობდა და დაეშალათ მთელი ამდენი ხნის ნაშრომი ჩაეყარა წყალში და ეს ძალიან ცუდია მესმის და არ მინდა მინორულ ოჟეს დაამთავრო ნოტაზე დაამთავრო და შენ დაკავცოთ ეს წესი გვაქვს ეგეთი ჩვენ შენ გეკუთვნის ბოლოს წინა სიტყვა აბა გისმენ ანუ წეღან გითხარი რომ ენამ გიყივლა თქო როდესაც ხო არ გამიტარებია ეგ რა ხო როდესაც ახსენე იტალია კი ანუ ჩვენ როგორც ათენში ანუ საბერძნეთში ქონდა შენი წიგნის და ლომისის ერთობლივი გასტროლი ნოემბერში იგეგმება და დაგეგმილია იტალიაში აქედან მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით ჩვენ საერთო მეგობარს ვის ნეტა არის თეატრის რეჟისორი ვაიმე ჩვენი გოგო ლატარიას აი რო ვახსენეთ ახლა ემიგრანტები ლალიკოც ნამდვილად არ უნდა იყოს ლალიკოც ნამდვილად აქ უნდა იყოს და თავის საქმეს აკეთებდეს გუშინ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ წინა გადაცემაში ლევან რეხვიაშვილ თენთან რაც ლალიკოს ვეფერ ემის ნახევარი მაინც მიუვიდეს აი კი და ლალიკო ამ გადაცემას ნახავს ლალიკო გვიკეთებს მიწვევას ნოემბერში, ნოემბერი ან დეკემბერი, ანუ ამას უკვე მე ერთად გადავწყვეტ და კამერის მიღმა და ჩამოვყალიბდეთ ლალიკო, რომელიც უზომოდ შეყვარებულია ხელოვნებაზე და პანდემიის დროს რომში თავისი სახლის სახურავზე ადიოდა და ცეკვავდა. ანუ აი ასე გამოხატავდა თავის სიყვარულს. და სხვათა შორის ქართველები შეკრიბა იქ და აი უდიდესი ხელოვანია, აი რომ ახსენა რომ ბევრი წავიდა ერთ-ერთი ლალი ლატარია იყო, რომელიც არ მინდა სიტყვა თქვა, მაგრამ მოუწია რომ მიეტოვებინა. აი ეს არის ყველაზე ცუდი. უდიდეს ხელოვანი მაგალითია. და ყველანაირი ნიჭიერები აქ უნდა ყავდეს და ჩვენთან უნდა აკეთებდეს საქმეს და ქართულად უნდა ზრდიდნენ ბავშვებს. არა, იქ იმას რასაც არც ერთ საქმე არ არის დასაძახი, ამას არ ვამბობთ, მაგრამ ლალიკო თავის საქმეს ნიჭიერი. კარგია ეს ოქრი. მაგრამ ლატარიასნაირი ნიჭიერი ადამიანები ჩვენ აქ უფრო გჭირდება ვიდრე რომში. კი ბატონო, და არა მარტო ხელოვანები, სხვა საქმიანი ადამიანები, განათლებული ახალგაზრდა, რომელიც აქედან მიდის და სამწუხაროდ აღარ ბრუნდება მე. ეს მართლა სურპრიზი, ხო? სულ შენ გვიკეთებ სურპრიზებს და ეს ლალიკომაც გადაწყვიტა. ძალიან დიდი მადლობა და ლალიკო ცალკე დაგელაპარაკელი ამ სურპრიზისთვის. აქედან მოგიკითხავ ლალიკო და დიდ სიყვარულს გიგზავნით შემო ლამაზო და თქვენ. აუცილებლად, აუცილებლად. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა თამო რომ მოხვედი და იყავი ჩემი გაცემის სტუმარი. კეგი ძვირფასო ტელემაყურებლებო, მორიგმა ხუჩაბათმა ჩაიარა, ეს ძალიან ლამაზ საყვარელ კარგ ადამიანთან ერთად და მე ის გადამჩენია მომავალ ხუჩაბათამდე დაგემშვიდობოთ, გისურვოთ პირველი რაც ყველაზე მეტად ჩვენ გვჭირდება მშვიდობა და მშვიდობა რომ არის ხოლმე მე ჯანმრთელობასაც უზრუნავ და მდგომარეობას უზრუნავ და მე ყველაფერ დანარჩენს. სადღეგრძელოსავით რომ არ გავმიდეს, თუმცა რატომაც არა წყლის ძალა მოგცეთ ღმერთმა ყველაზე კარგი სადღეგრძელოა. შვიდობა მოგცეს ღმერთმა, შემდეგ ჯანმრთელობა და შემდეგ ჩვენ საქმეს ჩვენ თვითონ რამენაერად მივხედავთ, იმიტომ რომ არ ვართ ზარმაცი ადამიანები, უბრალოდ
მშვიდობა, ჯანმრთელობა და ცოტა სტიმული გვჭირდება ვიღაც ვიღაცებისგან. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ ხუთშაბათამდე.